რა თქმა უნდა, ყველა ფეხბურთელს, რომელიც თამაში მოწყობაზე და იმაზე არის დამოკიდებული, აი კვარაცხელი ასე. ყველაზე ძნელია მოწყობებით თამაში. ყველაზე მეტად იღლები. ეს ფინტი და ის ღლის ყველაზე მეტად. და ყველაზე მეტი წმის გინდა. ხარდაჭერა ჭირდება. სანახაობაც ეგა. სანახაობა ეგ არის, ეხა. ნეიმარზე რო არის ესე დამოკიდებული, ანუ ისე გავბრაზდი დათო კილაძეზე რო თქვა რომ კრეტინი ნეიმარ. რას თქვი? ხან ხარ ნეიმარის კომაგი ესე. მე ნეიმარის კომაგი ვარ და ბრაზილიის, ნობე, არა, არგენტინის და ნეიმარის. ხო, ხო, არა, მე მიყვარს ესეთი ფეგურტი მიყვარს, რასაც ნეიმარი აჩვენებს და ხო და ეხლა მინდა მოგიყვეთ ისტორია მიშა მეძე რახან ჩამოვარდა ლაპარაკი. ესე იგი, მიშა მესხი, იცი თქვენ რა იყო. 60 წლის სოფლო პირველობაზე ლომის წილი დაიდო, მაგის პასი გავიდა, განაცხოთი გოლი. 62 წლის სოფლო პირველობაზე ისე ითამაშა, რომ სოფლო ნაკრებში მოხვდა. სოფლო ნაკრებში მოხვდა და 60-ის ევროპაზე და იმასე რა. 62 წლის სოფლო პირველობა არის, რომ სადაც გარინჩენ გაიწყნა, ამაც წააგეს მასპინძლებთან. მეოთხე ფინალი, იმიტომ რომ იაშინი არ იყო ფორმაში, დიდი იაშინი არ იყო ფორმაში და არ გამოცვალეს. მასალაში გონდა ამტრეულიყო და სერგო კოტრიგაძეს არენდნენ. რატომ? ნუ რუსული შოვინიზმის გამო არენდნენ, თორე სერგო მაშინ ისე თამაშობდა, რომ თავისუფლად შეიძლება დაეყენებინა იაშინ, რომ დაესვენებინათ ერთ-ერთი თამაში. აღვდგებოდა ხო ეს ფსიქოლოგია არ მეგარისთვის. ცენტრიდან გაუშვა თუ რაღაც. ხო, ძალიან შოვდა როხასის გოლი გაუშვა 40 მეტრიდან. ხო და სოფლიო ნაკრებში მოხვდა. სოფლიო ნაკრებში მოხვდა და რუსებმა ეს მოწევა რომ მოვიდა, პირველი მოწევა მარტო მიშაზე მოვიდა. ნაკრებში. ნაკრების. სოფლიო ნაკრებიდან. ფერნანდო რიერა ჩილეს მწვრთნელი იყო, მაშინ სოფლიო ნაკრების მწვრთნელი და მიშა ჩართო. მე დაამატეს იაშინი. და ეს მარტი მერჟენოვს აქ ეს კვლევა გაკეთებული ფუტბოლ ჰოკეის პირველ რედაქტორს, თბილისელ სომეხს, ძალიან საინტერესო და კარგ კაცს. на фронтал да ისეთ ეს მერჟანოვი მას ხსურათ ეკიდა კაბინეტში და გიждდებოდა მიშას რა ფეგურტი ცოდნე იყო და იმიტომ ხო და გემოვნებიანი გემოვნებიანი ხო ეხა თბილისელი სომეხი გემოვნებიანი უნდა იყოს გასხნელად არ გამო ხო და მე მიწერეს ფიფას რომ მესხი ფორმაში არ არის და ვერ ჩამოვა აი წარმოიდგინე რა ეს რუსებმა მიწერეს ხო და არ გაუშვეს მესხი არ გაუშვეს იმიტომ 63 წლის ნაკრებში არ იყო ეხლა საშა ჩემოძე მომიყვა ესეთი ისტორია ბარე ცოტა გადახევას გავაკეთებ რომ ბრაზილიაში ვარ 1980 წელს და ბრაზილიის ნაკრებს მოუგეს ამათ მარაკანაზე 2-1 თუ არ ვცდები ჩალემაც ითამაშა და საშამაც კიდე ვინ იყო აღარ მახსოვს იმას ეკითხა და მეორე დღეს ვიყავით თუ წინა დღეს ვიყავით რაღაც თამაში ვნახეთ სადაც თამაშობდა ზემარიაო ბრაზილიის ნაკრების მარცხენა გარემარბი რაღაც კლუბში თამაშობდა ნუ რაღაც სასწაულები გააკეთა და ბესკოვი მოვიდა მე ვდგევარო და უყურებო და აშკარად ვწკბებიო ამ ფეგურთითო მე გითხებაო ბესკოვი მოგწონსო ზემარიაო ძალიან მომწონს მეთქე მესხი ბუძესიც რას ლუჩა მე შევხედავ ყველა მიცის რომ მესხი ბესკოვის დროს ну, хоть я стратегияც არსებობსო და ტაქტიკაცო რა. აღძლობითი ახალგაზრდა ვიყავი და მეგონა რომ რაც რომ არ დაუძახე მოკეთ დაიწყო რაღაც აბრანდანიები რაღაცები. თავის მართლებაო ბესკომო, მაგრამ ნუ აღიერებდა რომ ეს ხი იყო საუგესო. ბატონო ზაზა, ეხლა თქვენ აი ეს რუსული შოვინიზმი და იყო ეგ მართლა გამოვლინებები, მაშინ თქვენ რაც გინახავთ და რასაც შესაძლებელია. ყველგან და ყველაფერში. იმიტომ ზოგი ამბობს, რომ არ იყო ეგრეო და ყველგან და ყველაფერში, ყველგან და ყველაფერში, კაცო, ეხლა მე არ მახსოვს ეხლა პაიჭაძე დონიდელი დინამო მაშინ. აი მე 82-დან მახსოვს, რომ დათო ყიფიანი ვოვაგუცავი რო არ წაიყვანეს ესპანეთში. ხო, ну თუნდაც ეს აიღე, კაცო. არ წაიყვანეს თუ უბრალოდ არ იყო ამათი ადგილი. მაგაზე ცუდი შემთხვევა მოხდა სხვაც, ის ხო იცი 82-ში ფეინორთ, არა, სტანდარტთან ნახევარფინალის წინ არგენტინაში წაიყვანეს 6 კაცს. ესეთ რამეს ვინაკეთებს, რა ვიცი ხა და სტანდარტთან თამაშის წინ 3 დღით ადრე დააბრუნეს ხა. რომელი უფრო მნიშვნელოვანი თამაშია, არგენტინასთან ამხანაგური თუ ფასების ფასის ნახევარფინალი ხა? ხო, არა, უამრავი გამოვლინებაა, კაცო. ჯერთი საჯი ყოველთვის ისეთი იყო, აი მაგალითად
Korupsiya, korupsiya mogla, kho, sabjeda pegmurti bolos da bolos mogla korupsiya, imtor qolam saji iqdeboda ro. Ase, ertsedeti gundi romelits arqidulda msajebs iqo Spartaki. Rashi chirdeboda. Spartaks tu tsudat msajebdi, patas daunishnadi, ragas gaugetebdi. Diskvalifikatsia, davtarebuli kone kariera, msajis kariera tavdeboda mashi. Esmizna Tbilis Dinamos, bevri Kiev'de Dinamo qidulodam sajeus. Kiev'de Dinamo vitka. Mat ambe daqenebuli CK Ukrainis tsentralur komitetis donezze da ase shemdeg. Chventanats araklebdan printsipshi ra ragas periodshi davolebuli khonda ese ik. OBKHS segro tsodebuls. Sajeus pao, chavarebuli qavdam sajeish, msajeus chamudil. Patiosnat imsajos variantshi. Իգոր այխար առ վիղավի չենց ուտ կմի թամբովներով ատիոսնատ իմ սաջերը առա ամիս ուկարայի միախը ես իգոր ասքվում մագրամ ամշովինիզմ ես գարդը գիտես խարամե իգոր այմ ագրդատ միշա մեսխի ես բիովերապի Սարիելի միշտաս մեսխիս դատոյվ առավոլի հիխոյք, գինդա Սաբրգավորշի նագրեպշտ են։ Սաբրգավորշի նագրեպշտ է արձերտի Սամի անձ է, թամաշի առակ նիշան չադարեպուլի։ Սիխարուլից, ուգադակ է դեպուլի իղում, տանասիս խլատրա։ Հաղաց միզեզեպի իղում, մի արմի դեղ խաղաց չորիս դոնեզ եմ մող է, ռամիզեզիտի խոյում։ Ձան սերզուլ դեսիտ կացի իղոտ էր աղաց էլեկտրոնի մաշին, դին տելևզոր իղոտ չան, սուր աղաց պատարը տելևզոր իղոտ, այս տելևզոր զավորկալովի դա միշա մի վիտնեն Սլավաստան ստումրատը, հավո ես տելևզորի սիմամրով Da միշա մի ատգատ ու միամ սիխարուզտա չեմ տերևուզորի զանի ուրունը։ Նո ես ես ոտկորի զանի ուրունը։ Սադա չեմ տերևուզորի զանի ուրունը։ Շելվա եսարի, շելվա եգարարը։ Նուխոլշին տխ Արջախովց, ուզդասխացես մեսխի արջախովց, սովլեպ իրողովց։ Մարոզովից ագատի ես։ Արը, Մարոզովի, պիրիքի, Մարոզովի, կարտոլիպիս մողորովի կաց։ Հողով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 
ხე, ნუ ექვსი ქართული რეალია. მაგრამ ნუ იქ მიშას შეეშალა ალბათ ცოტა რა, მაროზოვთან რაღაც ურთიერთობაში და ნუ მაროზოვმა მიშა დატოვა. საერთოდ 66 წელს შეეძლოთ არაჩვეულებრივი ნაკრებში აყვანა. არ წაიყვანა სტრელცოვი მაგალითად. სტრელცოვი ის აღარ იყო რაც მე მახსოვს 57-58 წელში სტრელცოვი იყო. აი ჰალანდი რო არის ხო? Manchester City ზუსტად აი ზუსტად ერთ-ერთი ჰალანდი იყო. Strelcovi qop moedanze esa nanakh. Kho, nanakhi qops, katso, raskia. Tekhnikuri ari, kho. Halandze tekhnikuri ari, kho, upro gamigi. Ara, 57 tselshi ara. Mashin garboda ragas fenomenalurat garboda. Es 5 tselitsadi ro kororze ro qavdat kamtsesebuli. A, imis mere daiqo kuslebi da mer sauketes kho. Imis mere, kho, imis mere 10 kilo khonda momatebuli imastan shedet arset gherit mar khonda. Tore adre khera tma შეველიურა რუსები როიწყიან ქონდა არნახული სისტრაფში და არნახული ჯანისკაცი იყო.